ავტოსფეროში პირველი რეკორდია, რაც ემყარება ზოგადად რეკორდი რა. აა, საერთო ჯამში. საერთო ჯამში. როდის დაიწყე საერთოდ მოტოციკლეტის ტარება, პირველად როდის დაინტერესდი? საქართველოს ფედერაციას ლიცენზია გადაეცა, იქ კონკრეტულად გამოხრობული ყურადღება, რომ ერთ-ერთი განაცვეთი მნიშვნელობა მიენიჭა იმას, რომ ქართულმა რაიდერმა საერთაშორისო ჩემპიონატზე მოიპოვა ქულები და ეგეც მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ მე მგონი ბევრმა არ იცის ეს ყოველთვის ისე იმ კინოღამ ჩავიზილი, არ ვიცი, აი რამ გადამარჩია, მაგრამ არ ვიცი. ეს მოტოსფეროა, მოგესალმებით. არქს გენერალური სპონსორია Total Ass. დღეს ჩვენთან სტუმრად არის გიორგი გახელაძე, თუ ჩვენ ვართ გიორგისთან სტუმრად, ნუ ორივე. ყველასთვის ძალიან კარგად ნაცნობი ადამიანი, რომელსაც უამრავი წარმატება აქვს მოტოსამყაროში და ამ ყველაფერზე უკეთესად გიორგი თავად მოგვიყვება. გამარჯობა. გიორგი, სულ ცოტა ხნის წინ დაამყარა მსოფლიო რეკორდი. წყალზე გაიარა მოტოციკლით, რაოდენ გასაკვირიც არ უნდა იყოს ეს ყველაფერი, 33 კილომეტრი. გონი საქართველოს ისტორიაში საერთოდ მოტო ავტოსფეროში პირველი რეკორდია, რაც ემყარება ზოგადად რეკორდი რა. აა, საერთო ჯამში. საერთო ჯამში მე რაც მოიძია ინფორმაცია მსგავსის. და დარწმუნებული ვარ მე, რომ გიორგი კიდევ ძალიან ბევრ რეკორდს დაამყარებს. სულაც 23 წლის ხარ ჯერ. ხალხს უკეთ რო გავაცნო ჩემი თავი. როდის დაიწყე საერთოდ მოტოციკლეტის ტარება, პირველად როდის დაინტერესდი? ზოგადად ინტერესი ყოველთვის ქონდა ექსტრემალური სპორტების მიმართ, მაგრამ ეს კონკრეტულად მოტოციკლეტი რომ და ძალიან წინააღმდეგი იყო ოჯახი, როგორც ნებისმიერ ქართველის ცხოვრებაში ხდება, რომ ეს ოჯახი ყოველთვის წინააღმდეგია, ყოველთვის ყოველთვის გონია საშიში, ნუ რა თქმა უნდა საშიში არის, მე იმას არ ვძახი რომ აუსაფრთხოა და არაფერი არ გემუქრება, რა თქმა უნდა რაღაც რისკებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ენდურო ძალიან ნაკლებ რისკებს მოიცავს რა, მოდი პირდაპირ გეტყვით. 15 წლის ასაკში პირველი მოტოციკლეტი მიყიდა მომჩემო, ეს Honda-ს ფირმის მოტოციკლეტი 85-იანი, კონკრეტულად Cross-ის, იყო ორტაქტიანი და მოკლედ ესეთი მოტა იყო რა, ცოტა მაწოლებ. ხო, მაგრამ დასაწყებად მაინც. დასაწყებად ხო, ის თავიდან აი სპორტულად და რაც როგორც სპორტი ეგრე არ უყვარდა, უბრალოდ ჰობი იყო. ორ კვირაში ერთხელ გავიდა და ვიკატავდი იდეაში მაგ მოტოს ისტორიას მოგიყვებით. მოტორო ჩამოვიდა ზუსტად ორ კვირაში დაისტუკა და იმენა 1-4 თვე ველოდე, მთელი ზაფხული ველოდებოდი, ოდეს გაკეთებოდა და სადღაც ოქტომბრის ბოლოსკენ გამიკეთეს მოტოციკლი და ოქტომბრიდან უკვე დავიწე სიარულნაოდ, უკვე ისე იცი როგორ ვიყავი, მე შინოდა რა, ზედმეტ გასვირვაძებდი და რაღაც, იმიტომ რომ კიდე მე ამი არ დაისტუკოს და კიდე 4 თვე მოტოს გარეშე დავჭე, მიჩენია მეთქი რაღაც ცოტა ისე გაუფრთხილდა თქო და რაღაც ეგრე უდგებოდი მაგ მოტოციკლს რა, თან მე სვეჩ სასვენებ და ის ბლა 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 ბლა, იმდენი პრობლემები იყო რა, მაგრამ უფრო მეტად მეხანდესებოდა მგონი მაშინ მოტოციკლით გაყავა, ვიდრე ეხა სულახან მოტოციკლით. როცა პროფესია დაქცია ხო? ხო, როცა პროფესია თუ აქცია, კი. შემდეგ უკვე გარეგნა ჰასკი მოტოპარკი, ესეთი ლოპანი არის, სადაც ჩამოყალიბეს ენდუროს შეჯიბრები, წელიწადში ჩატარებოდა 4-5 ჩემპიონატი, რამაც ძალიან ხელი შეუწყო ამ კონკრეტული სპორტის განვითარებას და ბევრ ადამიანს მისცა იმის შანსი, რომ ენახებინა თავის შესაძლებლობა, როგორ ატარებს, როგორ მართავს, რამდენი შეუძლია მის მოტოციკლს და ასე შემდეგ. მაგის შემდეგ უკვე მოდის 2018 წელი და პირველი სპონსორები მიჩნდებიან და მივიღებ მონაწილეობას 2018 წელს ჯუნიორ წლის ასაკში Red Bull Stu Sky-ზე, ესეთი ჩემპიონატი არის მსოფლიო ეტაპი. შესაძლოა წელსაც მივიდიოდი ხა 2-3 კვირაში მაგ ჩემპიონატზე. საკმაოდ კარგი შედეგი ვაჩვენე. საქართველოს ისტორიაში, არა, მაშინ საქართველოს ისტორიაში ყველაზე კარგი შედეგი ვერ ვაჩვენე მაგიმ 20 ლაშულმა მოჯობა, რამოდენი მიადგინეთ 20 ლამ 2018 წელს. Ну, მე მაგის შემდეგ მოყვა მოყვა შეჯიბრები. მანდ ეგ იყო სტარტი რა, მოკლედ რომ მივხვდი სიტუსკაიზე, რომ აგერ შემეძლო რომ მაგერად მომედოვებინა და მაგარი შეგები მეჩვენებინა. მე წავიდა რომანიაქსი იყო, მე ერცბერგოდე ისეს და აი ეს გარდამტეხი მომენტი რა იყო რა, ხო თქვი რომ თავიდან როგორც სპორტი ისე არ უყურებდი და აი ის გარდამტეხი მომენტი რა იყო, სადაც ფიქრე რომ უნდა გექცია რა ამ ყველაფრად. აა, თავიდან შეჯიბრებზე რო ვიღებდი მონაწილეობას, ძალიან მათანშალა ვიყავი ის რაღაც ყველა მეოდებოდა, ყველა სათრე ვიყავი და ასე შემდეგ და მეთქი რა ვი რატო მათრიო სხვამ და რაღაც მოდი ვივარჩიებ რაღაც თუ სხვას გამოვიდა მეც გამომივიდა და ისე მარტივად დავითვის აი როცა უკვე სპორტულად შევხარდე ხო, დრო ჩავდე, ენერგია ჩავდე, მე რე ჯიმში დავიწყე მომზადება და
ამ ერთობლიობამ უკვე ძალიან მაგარი შედეგი მომცოდა, ეს კენგურუს ნაბიჯები დაუწი განვითარება რა. Ну, საქართველოს ფონზე ყოველ შემთხვევაში. ეს ანუ საქართველოს ფონზე უცოდეთ ბახ და უცოდეთ პირველზე გავიჩიტე თან ისე და საკმაოდ დიდი სხვაობებით რა. მე უკვე გამოწვევა იყო მსოფლიო ჩემპიონატები. სადაც უკვე ვაფშე სხვა დონეა რა. ხო, მე მახსოვს სხვა შორის შენი ვიდეო ძალიან ადრე მაშინ არ წავდა ბაიკი, GoPro-თი ქონდა გადაღებული შეჯიბრი რა, საზღვარგარეთ მე მგონი შვეიცარიაში იყავი თუ ავსტრიაში ქონდა საუბარი. აი ხის მორებზე დაიმებზე რომ დადიოდი რა. ა ეგერ როჟე მანდაც საპრიზო ადგილი აიღე როგორც მახსოვს. ა საპრიზო ადგილი არ ამიღია მანდ, იმიტომ რომ მოდი მარტივად აგიხსნათ ახლა ერზბიგროდელს იმას რა, როგორი შეჯიბრია რა. სოფლიოს ნებისმიერი წერტილი და ნებისმიერი ქვეყნიდან ა მოდის მაგ შეჯიბზე და ჩვენთან კლასები არ არსებობს როგორც სიტყვაზე სპორტბაიკებში, როგორც სიტყვაზე არის სხვა მოტო ჩემპიონატებში, ანუ მსგავსი ის არ არსებობს რა, რომ ანუ დაყოფილი იყოს კლასებად რა. ნახე, ანუ ჩვენთან არის 3000 ადამიანი იღებს, 3000 ადამიანი რეგისტრირდება და 3000 ადამიანი იბრძვის მხოლოდ ერთი ადგილისთვის. ანუ წარმოუდგენელი, ხო 3000 ადამიანი ამ ხალ კონკურენცია წარმოუდგენია 3000 ადამიანში უნდა გავხვდეს 3 ტოპ 3 ადამიანში, ხო? 3000 ადამიანიდან ტოპ 500 დრო კვალიფიკაციის შემდეგ გადადის ფინალში და უკვე ტოპ 500 საუკეთესო რაიდერი ისტარტება ერთდროულად და იბრძვის ერთი ადგილისთვის რა. სიგიჟე იქ, ანუ რა შეიძლება თავზე გადაგიანო კი არა, ყველაფერი დაგინდოს. კი, არა, თქმა უნდა. იქ არა უნდა დაგინდოს. ხო და მანდ საუკეთესო შედეგი რაც მოქვს მაგ შეჯიბრზე 51 ადგილზე გავედი. და მსგავსი შედეგი ეს ამიერკავკასიაში არც ერთ ქვეყანას არ აქვს რა. ხო, ანუ ბევრს ძალიან მარტივად გონია ზოგადად რა, რომ აი მოტოციკლეზე დაჯდები და წავხვალ და всё მოიგებ და რეალურად ეგრე არის, ის ცვიცირი რამდენად დისციპლინირებული ხარ რა. ვარჯიში გინდა ფიზიკურად თუ მოტოციკლეთთან ერთად ვარჯიში გინდა, ვიცი რომ ძალიან კაცრად იცავ ამ ყველაფერს რა და ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც ძალიან ბევრი არაკეთებს. კი, ზარტულია ეს დისციპლინაციის ისეც უნდა დაიცვა. აი ეს ბოლო პერიოდი ეს პროექტის და იმის გამო ცოტა მაგრად ჩავაგდე ეს ვარჯიშები, იმიტომ რომ ფიზიკურად რო აღარ ვრჩება რა, ისე ანუ მთელი გონები და კონცენტრირებული ვარ უკვე იმაზე, რომ იმის გაკეთება რომ მინდოდა პროექტი გაკეთება, ყო მთელი 2 სამი წელი ვიგდებდი ენერგიას რა. მე რა უკვე რაღაც წლები გავიდა, რაღაც ჩემპიონატებზე ვიარე, ესპანეთში საპრიზო ადგილი ავიღე, უკრაინის ძალიან დიდი ჩემპიონატი მოვიგე, ძალიან დიდ კონკურენციაში პირველად ზეგავედი, ისრაელში მაგარი შეტაკები გაჩვენე, ასე შემდეგ მე ვესის საერთაშორისო ჩემპიონატში ქულები დაიწერა, საქართველოს ისტორიაში პირველი ვიყავი ვინც ვესმა ქულა დაუწერა. ქულა იწერება როგორც ვიცი, აი ამ 3000 ადამიანში 15 ადამიანში მოხვდები, მაშინ გეწერება ქულა რა, მე 15 ერთი ქულა, მე 14 ორი ქულა და ასე შემდეგ. და სხვათა შორის საქართველოს ფედერაციას ლიცენზია გადაეცა, იქ კონკრეტულად გამოხურებული ყურადღება რომ ერთ-ერთი განაცხადი მნიშვნელობა მიენიჭა იმას, რომ ქართულმა რაიდერმა საერთაშორისო ჩემპიონატზე მოიპოვა ქულები და ეგეც მინდა აღნიშნო, იმიტომ რომ მე მგონი ბევრმა არ იცის ეს ყველაფერი და ლიცენზია. ხო, ერთ-ერთი დიდი ისეთი წვრილი მიმიწვნის მე ხა იმაში სახელი გაიტანა. არ მინდა რომ ჩამეთვალოს ჩემთვის ქებაში, მაგრამ რეალურად ეგ არის და რაღაც მომენტში გულიმწყდება რომ ანუ ეს ყველაფერი არ გამოჩენილ არსად და არც ჩანს. აი აგერ ჩვენ ახსე გამოჩნდება. პირველი ემოციები თუ გახსოვს მოტოციკლეზე დაჯდომისას, რა რა პირველი ემოციები ქონდა რა? აა მოტოზე სამ დაჯდებოდი, კვადროციკლით გადავდი რა, ეს Yamaha Grizzly-ის ესეთი კვადროციკლი. ანუ უფრო ოფროუდის თემებში. ხო, ოფროუდის თემებში არა, ანუ იდეაში რომ ეს ავიჩევი მოტომინდა, ამაჩნა მოდი აი კვადროს ვიყიდი, უფრო უსაფრთხო არის და თან მოტოს გავშვ და რაღაცა და არ და რეალოდ კვადროციკლი ბევრად საფრთხე შემცველია, იმიტომ რომ დაგეცეს ეს ნახევარტონიანი რაღაც გაგჭრდას, გაგსრისავს რა. და კვადროციკლის შემდეგ იმის მიუხედავად რომ ძალიან კარგი კვადრო იყო, ძალიან კარგად დადიოდა და საკმაოდ იმ პერიოდში მაგაზე კარგი თითქმის არ არსებობდა, მოტოზე დაჯექი პირველი გზენი თავისუფლება რომ მივხვდი რა. ამდენი ხანი თურმე იმუშავებდი რა ქვია, აუირასრულებოდი, არ ვიცი, პროსტა დროს ჰაერში ფატავდი ამ კვადროციკლზე რა და მოტო არის. არა, მაგის შეშება რავია, მე გონებაში 10% კი არა, ვერაფერს ვერ დაუშავებ, რა უნდა მოხდეს ისეთი, რომ მოტოციკლეტს შევშვა. სულ იმას ვიძახე ხოლმე, აი ღმერთო გაშურეს, მაგრამ აი ომი და რამე დაიწოს, იქაც მოტოციკლეტს წავა რა, ანუ მოტოციკლეტს გარეში იქაც არ წარმოდგენია თავი, ანუ არსა და არ ვიცი, აგერ წავაზე დავდივარ უკვე მოტოციკლეტით, ეხლა რამ უნდა გამაჩიროს, არ ვიცი რა. ბევრი მეკითხებოდა თუ რატო გამომჩნდი სპორტბაიკებზე. ხო,
აი მაგის კითხვა მეც ნიშანი გაჩა ესე კითხვის ნიშანი იყო ძალიან ბევრი ძალიან ბევრი ეს ყველა ყველაფრის დაფყრობა გინდა ყველა არა არა საერთოდ არ არის ეგ არის ხოთა შორის ბევრი ფიქრობდა მაგას აი ხა მოვა თავის ის წარმოდგენა აქვს რომ ძალიან მაგარია ძალიან მაგარი გონია რომ მაგარ შედეგებს არ დაძებს გონია რომ მანდაც პირველი იქნება აქვს სხვა დონეა რაღაც ის ეს მე უბრალოდ მად მივედი, იმიტომ ტრეკზე, იმიტომ მივედი, რომ მაინტერესებდა უბრალოდ ეგ სფერო. იმიტომ რომ მოტოციკლის ერთ-ერთი მიმართულება და რატომაც როცა მოგს იმ საშუალება და აგე მოგახსენოთ ტრანსპორტერმა ის მოტოციკლეტი რომ გადმოვიდა რაღაც მაგისთვის გამომწვა რომ შეჯუზე მიერა რა. აგერ კიდევ თქვენი ეთერი და ურმოს მადლობას გადავხედე ტრანსპორტერს ჩემი სპონსორების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე კარგი ისეთი სპონსორია როგორიც არის ვისონი, ასევე ტრანსპორტერი მაგარი გვერდშენი დგას და აი ქა ისეთი ის არის რომ გაუჩენ დეტალსაც ჩემ ხო ხან და ხან რა არ აქვს მაგრამ აი მიდგებია მომწვა და ბიჭები ანუ აგრე ნაწილი და გაჩერდეს რაღაც ისეთი ბუსი ყავარ და მოკლედ ცოტა ეს სპორტი რა ვივარჯიშ რაღაც ის ეს ჩემი საუკეთესო დრო რაც დავაფიქსირე ჯერჯერობით არის 5:47 და 8 თუ რაღაც და მე ყოფილი ვარ მაგ დროით, ყოფილი ვარ უბრალოდ როგორც მოყარული რა. მე კიდე შემიძლია ზედმეტი გავურს, კიდე შემიძლია თავი დავაფუშვი და კიდე შემიძლია რომ უფრო მაგარი შედეგი ვაჩვენო რა. და უფრო მეტი პოტენციალი მაქვს, მაგრამ შემაკავებელი ფაქტორი არის ენდურო. ხო, აი ეგ უნდა მეტი. ანუ ორ სპორტში ერთად პარალელურად. ის არის შეიძლება ერთმანეთს ხელი არ შეუშალოს, მაგრამ იმდენად რისკი შემსრულია, შეიძლება იქ დაიზიანო რაღაც, რაღაც მოიტეხო და მაგის გამო წელიწადნახევარი ორი წელი შეეშვა ენდუროს და უკოსო. ორი წელი მიოდა კარგო აქტიურ ასაკში. მაგრამ პრიორიტეტებს ალაგებ. კი, რა თქმა უნდა, უფრო სერიოზულად და სად რაღაც მოყარულის დონეზე. რა თქმა უნდა, ეს არის ჰობი, მაგრამ ანუ აი როგორც ჰობის დონეზე ყოველთვის გავა და კიდე შემიძლია რომ ანუ დროები იმ ჩამოწიო, მაგრამ ეს ყველაფერი ხდება უკვე რაღაც დონე რისკი უნდა გაცილო რა, რაღაც რისკში უნდა გაცვალო ეს დროები და ჯერ ანუ სპორტსმენი ვარ და როცა სპორტსმენი არ ვიქნები, მაგ რისკებსაც აუცილებლად გავწევ. ხო, აი ეგეც კარგი ახსენე რა, რომ სპონსორებიდან ხელშეწყობა რო გაქვს, ძალიან ბევრს ნიშნავს, იმიტომ რომ ბევრი რაღაცის საშუალება გაქვს რა. და მეც ვისურვებდი, რომ ძალიან ბევრ მრბოლელს ჰქონდეს იგივე სიტუაცია, იმიტომ რომ უფრო პოპულარული გახდება ეს სპორტი, სპორტში ჩაბმაც უფრო ანუ ინტერესი გექნება ადამიანს რა, რომ ბიჭებს რო ჩაერთვენ ხელშეწყობა გექნება. პირდაპირ გეტყვი რომ ეს ხა ტრანსპორტერი და ვისონი რომ არის ჩემი სპონსორი, ანუ იდეაში ორი სპონსორი მყავს, სპორტსმენი აღარ იქნებოდა. просто ვიქნებოდი მოყარული და გავიდოდი საქართველოს ჩემპიონატში, ენდურო ჩემპიონატში, მაინც ყოველთვის მოვიგებდი, რომ სპორტსმენი ვიქნები თუ არ ვიქნები, ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში შეგრია, მაგრამ ბიჭები ვარჯიშობენ, ამზადებიან და რა ვიმედი მაქვს, რომ ეს ჯანსაღი კონკურენცია იქნება უკვე და რაღაც ადგილებსაც გავწევთ, თორე ამდენი პირველი ადგილი ცოტა. ხო, ოთახში რომ შევედი და ეს ამდენი თასები, მოკოსფერი იყო კიდე. ბევრად გამიწორდება, რომ ვინმე აი ჩემზე ზრიერია, ანუ ჩემი დონის რაიდერი იყოს ჩვენთან. და ერთმანეთს ჭამდეთ და ხოლმე სწორედ შენი განვითარებისთვისაც კარგია. ორივეს განვითარებისთვის, სპორტის განვითარებისთვის არის ნომერ პირველი რა. ეხლა მე რო დავიწყე 20-ლა იყო, ჩემზე ბევრად ძლიერი, ანუ ღმერთი იყო ჩემთვის, ანუ ისე მაგრად დადიოდა რა. და აი მაგან მომცა мотиваცია ზუსტად რომ ანუ 20-ლას გეფები რაღაც ვისწამე, რომ გიორგი 20-ლაშვილი, ზუკა 20-ლაშვილი რა ბევრს ეგონას, მაგრამ გიორგი 20-ლაშვილი არის იყო ესეთი სპორტსმენი, ჩვენ სპორტი იყო რა არის კიდე იდეაში, უბრალოდ ეხა სპორტს აღარ მოყვება რა იმდენად რა. შენ სამომავლო გეგმებზეც რო გითხრა, რას აპირებ? ერთშიც და მეორეშიც. ერთში ხა წრილბულა ხო არის, იდეაში დიდად ვერ ფიზიკურად რო არ მოხს რო მომემზადო რა, იცით ანუ ეხაც აი გადარბინაზე ვარ, აგერ თქვენ იცით რომ ძლივს იმას ქენთ, აი ვარჯიშის რო არ მოხს, მაგრამ მოაწყობა საოცრად მივიღებ რა. ამ კლასს დავამთავრებ, როგორც ვიცი კი არა ლიდერობ მაგ ჩემ კლასში, სამოყარულოში მივიღებ მოაწყობა და მაგაზეც ძალიან ბევრი ის წამოვიდა რა პროტესტის ისინი რომ რა გინდა სამოყარულოში, რა გინდა სამოყარულოში. როცა ადამიანი პირველად შედის ტრეკზე და პირველად იღებს მოაწყობას, არა სამნაგავიდეს ვერ გავიგე. მე ძალიან მარტივად თქვი, იმიტომ არ გავდივარ. ყოველს გონია რომ რაღაც შიში მეშინია რომ მეოთხეზე გავა თუ მეშინია რომ მეხუთეზე გავა. ანუ საერთოდ არ მოხს მაგის მე ის კომპლექსი ეგრე რო თქვათ რომ მეოთხეზე გავა თუ მეხუთეზე გავა. აგი რენდუროში 7 წლიანი იმის შემდეგ ანუ ტექნიკური ხარვეზის გამო გავედი მეორე ადგილზე და მაგის გამო რა, ანუ უნდა შემწყვეტა თუ დაჯილდოებაზე უნდა წასულიყავ. იმიტომ არ გავდივარ რომ არის ძალიან დიდი კონკურენცია, ვიცი ჩემი ნერვების ამბავი, იქ ეს მარტივად არავის არ გავატარებ და არ მინდა ამ
ადგილის ადგილზე ძიგ იმაში ძიგლობაში რამე ის მოხდეს რა ეგრე თქვა და ვინმე გაიწრაოს რა და მაგის გამო რომ მე რამე დამემართოს და მე ენდუროს სიერული აღარ გავუძლა ალბათ ჯერ ფიზიკური პრობლემა და ის იქნება ზიანი და შემდეგ უკვე ფსიქოლოგიური რა. მაგას უთავე განებო, ნუ ის სპორტსმენები ვინც გამოდიან პროფესიონალებში, იმათ კონკრეტულად ის აქვთ არჩეული სპორტი, იმას მიყვებიან, იმას უყურებენ სერიოზულად. თან ბიჭები მაგარდონეზე არიან, აგერ ჯიჯი აიღე რობანამ საერთოდ გამოაოცა ბოლოს შეჯიბზე ისე მარატია რა, წუთი 44-ში არა, აგერ ჯიჯიც დაანახო საერთოდ წუთი 45 და რაღაცაში არა. მაგრადაზია რა, ეხლა მე რასაც უყურებ ძალიან მაგარია რა, ეხლა მათაშტერებით 2-3 წამი უცხოობა რა და 2-3 წამი ტრეკზე უკვე სერიოზული ნათქვამია, 2-3 წამში მოტოციკლი 200-300 მეტრის წინ არის რა და არა ის ვიღაცა შეიძლება წამი ისე ჟღერს, მაგრამ წამის მიერსედები წვითავს ხოლმე ძალიან. კი რა თქმა უნდა, მაგრამ ხას გაუსმენ იმას, რომ მე დავდივარ აბსოლუტურად სტოკი მოტოციკლზე. მან მიზანდეს უმეტესობა არის არა სტოკი გაკეთებული, ჩემი კავასაკი ზიგსაცი არის აბსოლუტურად არის სტოკი. არაფერი, არც ერთი დეტალი, ერთადერთი უკან მხარე გამშვები იყენი აკრაპოვიჩის და დანარჩენი არის როგორც ხალხმადმოდი შეზღუდული. ალბათ უკვე ყველა მიცის, რომ ეს ახალი მოტოციკლები რაც გამონდის, თითქმის ყველა არის შეზღუდული რა, რაღაც ევრო სტანდარტების გამო. მე იმას არ ვიძახი, რომ ჩემი მოტოციკლი რა სტოკი იყოს ახლა წუთი 43-ში უნდა, მაგრამ რატომღაც გონია, რომ რაღაცა ცოტა მჭირდება, რომ კიდე ერთ წამს უეჭოლე ჩამოვაკლოდე ჩემ დროს რა. დრაგზეც იყავი გამოსული როგორც მოწოდე. დრაგზეც იყავი, ცეპლენენ და მეწვა ნახევარფინალში თუ არ ვცდები და მაგის კადრებიც ძალიან გულდასაწყვეტი იყო ჯიჯი მე ყველაფერი კაცელა მაგის გაცხელებული ცეპლენი რო თითებ წენი და მაშინ რა ქვია გაწდა ბუკინებში და ჩემი დამთან თამოიღოთ ცეპლენი აი ჯიჯი მე რას თქვი თავის თითები გაწირა ჩემი ცეპლენის მაგრამ აი მაინც ბომდი ვერი მოსკენს რაღაცა მიიწება თუ რაღაციდან და მაგრამ არ უშოს ეხლა ვიფიქრებ გამოვიდა თუ რა დრაგზე იმიტომ რომ დრაგი იცი რა არის დრაგზე მოტოციკლეტი უნდა იყოს გაკეთებული რაღაც აჩქარებული აჩქარებული კი თან სტოკი მოტოციკლეტი გამოსვას რავი ეხლა მან თამამად ჩემზე ძალიან დიდი შანსი მქონდა რომ მეორე ადგილზე გავსულიყავი რა უბრალოდ პირველზე ნიკას მოტოციკლი ნიკა დავიდა პირველზე ჩემ კლასში და ეხლა მაგის მოტოციკლეტი დაფრინავს იმენა ის სტადიეს საწავის საოცი ქონდა და მარტო სამურავები ეყინა მოტოციკლზე ძრავი რაღაც იმენა საოცად არის თან ნიკამას მაგა დაამღამა მოტოციკლი ძალიან სწრაფია წონაც ჩემზე პირველად ნაკლებია და ფაქტიურად აზრი არა აქვს შეჯიბს რა მაგრამ კიდე შეიძლება ცადო აი თუ ზაპაში ცეპლენები ექნებათ ტრანსპორტერში ერთიც და შეიძლება კიდე საპრიზოდიეს გამოვარტო. ბოლო დროს ძალიან ისეთი გახმაურებული ამბავი გახდა შენზე ის რეკორდი რომ მოხსენი რა, შავ ზღვაზე. მაგაზეც თქვა 1-2 წუთი არა, ძალიან ბევრი სიტყვი თქვა. იმიტომ რომ მსგავსი რაღაც ძალიან ბევრს არ უნდა ხავს რა. წარმოიგინე თბილისელი ტაქსისტი და სასვენებლად რომ მიდის ბათუმში. შეიძლება დაისვენა რომ მოტოციკლეტები ქალაქში რა, всё, აღარავინდერებს აღავშლის და წყლის მოპედით გადის სვაში და უცებ მოტოციკლეტს ჩაუვლის. ან ეგ საოცრება მარტო ერთი იმად ღირდა რომ კომენტარებს გქონდახედა იმენა მოკლის იცით ის ისე ისე ძალიან ბევრი ვიდეო იდებოდა ხალხის რომ აი შეხედეთ ეს რა არის ვინ არის და აუ ვიღაცა წერს მეგონა მძის დარწმა მქონდა და მე რო დავინახე და რაღაც რაღაც საოცრები მიწერება საიდან დაგება და საერთოდ ეს დამებაცა იდეა უბრალოდ ნახე იმ თუბზე შემხვდა ეს რობი მედისონის ის რომელსაც ჰქონდა რაღაც რამოდენიმე მილიონი ნახვა ო 10 მილიონი ნახვა ჰქონდა და გადაწყვიტე მეცადა შარშა ჩემმა მეგობარმა გოთიმ თავიდან 1-3-4 წელს წინ ცადა გამოიწერა ესაბურავი, გააკეთა ეს ხილამურები და მოკლედ რაღაც პატარა მანძილი ყვარდას პლაზა გაიარა გიორგი ოძელაშვილმა ორჯერ ჩაიძირა თუ სამჯერ ჩაიძირა არ მახსოვს და მოკლედ პროექტი გამოვიდა, მაშინ გაიარეს რაღაც 300 მეტრი თუ 200 მეტრი. მე ეს გამოვარდი მე მივაყანე და უკვე თქვენს ყვაზე რამოდენიმეჯერ გავიარე 2 კილომეტრი, 3 კილომეტრი ასე შემდეგ და და ამ პროექტის მთავარი სპონსორი იყო, გენერალური სპონსორი იყო ვისონე. ზოგადად, ანუ კომპანიებს ძალიან უჭირდათ ამბიჯის გამომდგა, რომ ეს პროექტი დაფინანსებინათ, იცით რა და ანუ ძალიან წარმოუდგენლად ეჩვენებოდათ, რომ მოტოციკლი წყალზე, როგორ ვიღაცა ხო არ გვატყობებს რაღაც ისე, ესე ეგეთი ის ყველა, ვისონს ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ერთადერთი კომპანია, შარშან ვინძახე, ერთადერთი კომპანია იყო, რომელმაც დობა გამომიცხა და გადმოცა თავის თვიანი გუნდი, ფინანსები, ის ეს ყველაფერი და მოკლედ პირველი გავა თვლის ხაზე გავიარეთ კარგად. მე რა უკვე მივედი და უთხარი რომ ერთი 23 კილომეტრი უნდა გავიარო. და უკვე ძალიან ძალიან ცოტა იფშე. რა 23 კილომეტრი, აი 2 კილომეტრი გასაგები ინერციის ხარჯზე გაიარე. 23 კილომეტრი სოფლიო რეკორდი
რაღაც მოდი ხوارჯობია მტყარზე გადავალო პატარა ვიდეო თმისებას რაღაც და მოკლედ რამოდენიმე შეხვედრა დაგვჭირდა და ბოლოს უთხარე მეთქე მომეცი გზა ფართო რომ დაგიმტკიცოთ შემი შეძლებოდა დავამყარო რეკორდი და ბატონო ვასიკომ ვისოლეს გენერალურმა დირექტორმა მითხრა რომ მე მჯერა შანი და მოდი გავყოთ გიორგის დაუჭიროთ და აგერ ბოლოჯამში კი შედეგიც ნახეთ რა შედეგიც დაიწერა ძალიან დიდი ნაწილი იყო მაკოლაფაში დამოკიდებული ტექნიკაზე ტრანსპორტერში შევდავრეკეთ შეუკვეთეთ შერკო აი ეს ფირმა შერკო 500-ში ახალი შემოსულია პირველი რაიდერი ორი ვინცა ბრენდზესის და ჯერჯერობით ორჯერ ჩემპიონატში მონაწილეობა ორივეჯერ საპრიზო ადგილი დავიკავეთ და სოფლო დონის მოტოციკლეტია ბევრს საინტერესოს ეგეც და აგერ თქვენ აითერებიდან გაიგონს რა არის როგორ არის იაპონური დისკები ეყენია ძალიან მაგარი ძრავი უყენია კაი არის იაპონური დისკები ეყენის ამორზეტორები ეყენია და მოკლედ აი მზად არის ბრძოლისთვის და ჩემპიონატისთვის რა გამართული კარგად მომუშავე მოტოციკლეტია რომელიც დარწმებული არ შეიძლება თავის მოცემიდან გამომდინარე. დავრეკეთ ტრანსპორტერში შევუკვეთეთ 500-იანი შერკო 4 ტაქტიანი ძრავით, რადგან 2 ტაქტიანი ძრავი ის არის აქ ვერ გაკაჩატა რა, იმიტომ რომ წყალი ისეს და უკეთესია ბევრად 4 ტაქტიანი უფრო მეტად შეგუებულია წყალთან. ჩამოვიდა ერთოში ეს მოტოციკლი, დავაყენეთ თხილამურები, უკან დავაყენეთ ქვიშის არასტანდარტული საბურავი. რომელიც დამზადა კალიფორნიაში დავამზადებინეთ, ადრე დამზადებინეთ ჩამეგობარო, სპეციალურად რა, ანუ მსგავსი ის არ გამოდის წარმოებაში არის და სპეციალურად რაღაც ჩვენ დაპროექტებული რაღაც ესე დამდენიშივით ისის დავამზადებინეთ კალიფორნიაში. და აღვაწყეთ, აპკატკა გავატარეთ და მე პრობლემა იყო ის, რომ ტესტ დაიებზე გავდივით, ტაირის ფილტრი შველდებოდა საიდანაც, იმიტომ რომ შერკოს უწერი 25 წლის მოდელებს შეუცვალა ეს ჰაირის 5 ეგეწოდებოდნენ და უფრო მეტი ნაცვლეტიანი და უფრო მეტი ნახვეტით არის, რომ მეტი ჰაირი შეიტანოს და უფრო ის თქოს რომ რაღაც ისინი ვიპოვეთ, ამოუქეთ, ამოვავსეთ, მე კიდე გავტესეთ, მე ბევრი უფრო ბევრი მოგვივიდა ეს ამოუქო და ჰაერის გარეშე იხჩობოდა მოტოციკლები, მე ამოვაზრეთ კიდე და ბოლო ჯამში გავამზადეთ ეგრე მოტოციკლი. მოკლედ არ ვიცი, 33 წუთი, 33 კილომეტრი, 33 კილომეტრი გავიარეთ 33 წუთში. და 33 წუთის განმავლობაში მოტოციკლის რა იყო აგრენიცოზე ეს. აი წარმოგიდგენიათ უბრალოდ რამდენი გაზო მოტოციკლებმა? ანუ 33 წამი ვერძებს ზოგი მოტოციკლი, 33 წუთი ბოლომდე დაკეტილი ძრავით. აი არ ვიცი, პირველი რაც გადმოვედი, კი ახო გამიხარ დამდენი ხალხი დამხვდა ისეს, აი გადმოვედი ჩაფუტინო ხარ და მოტოციკლს ვაკოცე წინაკერმოზე და მეთქი შენგენ ნაცვლად. როგორ 33 წუთი ემოციები. აი მინა მართლა როგორც ადამიანი ეგრე დავლაპარაკე და მოვეფერე რომ მეთქი რანაირია, როგორც 33 კილომეტრი, 33 წუთში, 33 წუთი წყალზე ერთი ცილინდრი. არ ვიცი. აი მიმოვალზე რა, ეს რაღაც შუა ზღვაში ხარ უკვე და რას ფიქრობ რა, აი რა შეგზნება გქონდა რომ აი ხარ რა მოხდება, რა მოლოდინები გქონდა. აი დაახლოებით იყო რას გავდა ეს ყველაფერი, რო წარმოვიდგინე რა, წარმოვიდგინე რომ მიხვდე რა. დანახბული მინდორი რო იყოს და ეს რომ მიდიხარ მინდორზე და რაღაც 33 ნაბიჯი გქონდა გადასადგენი რა და რო გავდა რო არიციოდი საფეთქებები, ანუ ეგრე ვიყავ, აი არ ვიცოდი რომ რომელიწოდა ჩავეძირებოდი, იმიტომ რომ ხმელეთის ტრანსპორტია როდის რა დაუსვანდება, როდის შეჩანე წყალი ჩავადა ის რა ვქვია, სულ მიდოდა ორი წამი რო პერებოიზე და ამუშავებულიყო ძრავი და სა ჩაძირვა ეგ რა. თუ რა იცი? თუ რა ვიცი? და ყველაზე მაგარი არის 25 კილომეტრი გავიარე უკვე ძალიან შორს, აი ეს ფინიშის ისინი ჩანს, აი ძალიან შორს 10 კილომეტრში უკვე ხედავ რაღაც კორპუსს, სადაც ვიცი რომ იქ ფინიშია და უცბად რავი თუ მიყურებ ხე მაგარი გამრაზებულია შენზე. კომპლეტერმა დამინახა კატერით და უკვე ქონდა ბანანი ჩაბონ და სიხარულით გამოიგცა და ესე წლებს იმწა დამარწყა და 25 კილომეტრზე როგორ ვიძიან ტალღებში, იცი აი სამოტოას გადი, აღტება დაეცემა, აღტება დაეცემა, აღტება დაეცემა და აი კინაღამ ჩავიძირე, იმე კინაღამ ჩავიძირე, არ ვიცი აი რამ გადამარჩია, მაგრამ არ ვიცი აი 25 კილომეტრზე კინაღამ ჩავყვით მოტოციკლთან ერთად და არ ვიცი მანდ მოტოციკლი ჩაძირულიყო, როგორ დამთავრდებოდა ჩემი და იმ ადამიანის შეხვედრა, არ ვიცი. თან ღრიალები, თან მოტოციკლეტი მაქანავს, როგორ იცი, ანუ ერთი ტალღა და აი ეჭიდა მოტოციკლს რა, ანუ ისეთ უაზრობო რაღაცებს აკეთებს, რომ ვერ მიხწირე, ხა ვერ გადმოუცემ კიდე რა, აი ხტუნავს, გადადის, გადმოდის, ჩადის, ამოდის, უფინე რა. და ეს ბანალი დაუძრს ყელს, მიწყოს მე, გადი, გადი, უყვია ვარ, გადი. ახლა წარმოგიდგენი რომ ხელა რაღაცა არის, წყალზე მოტოციკლეთ მიდიხარ და ამის მიუხედავად რამდენიმე კომენტარი შემხვდა ძალიან ისეთი რა ნეგატიური სამწუხაროდ, რომ
სიჩქარი და ინერციის ხარჯზე და ის ისინი რო გაუკეთო რა ქვია ფილამურები და ასე ჩაყვა იმენა ანუ აი რავი იარე წადი გაიარე აი მეგობრებო ვისაც ცდილობა გინდათ ვისაც გინდათ რომ ეს ყველაფერი გამოცადოთ და გონიათ რომ ძალიან მარტივია მე შემდეგ და ჩემი მოტოციკლეტი მოგცეთ გათხოვოთ აღარ 10000 ევრო მინიმუმ მოიტანთ ქეშად იქ დადეთ თუ გაივლით რავი აქეთ მოგცემთ 5000 ევროს 5000 ევროს მოგცემთ თუ ჩაიძრეთ 10000 ევროს დავიტოვე და მოტოციკლზე სამოვიტანა მინაიეთ რა მიხედავ იმას აი ეს ჩელენჯი ვისაც მარტივი გონიათ მოტოციკლეტი კიდე ფორმაშია ვაჟებშავაზე აყენია შეგიძლიათ გავხდეთ ნახოთ გასაღებს მოგცემთ ეხლა გასაღებს მასთან შორხოვანი შორიდან რო უყურებ თვითონ ძალიან მარტივი რო არა საერთოდ ამ დროს იქ რას განიცდიდა არ არის საერთოდ მარტივი აი იმდენი რაღაც დეტალია გასთონის წერენ ნახე წარმოედგინე სწრაფად დოდატრია რომ ძალიან საბურავი წყალში. ხო. ასვაძე რა ეფექტიც აქვს რომ ბუქსაობს და არ მედის, იგივე საკეთებს წყალში. იცოდი მე არ ვიცოდი, მაშინ გავიგე პირველად თორსა. მე სიმალები ვაფშე აფერი არ ვიცი წყალთან შეხება. ხო, აი მოტოციკლს რომ დააბუქსაო ასვაძე, ესე საბურავმა ბუქსობა დაიწყოს, უფრო სწრაფად წავა თუ ისე მოჭდებაში ვადო უფრო და მოჭდებაში ოცარეს ხო? ანუ წყალზე არის იგივე, შეიძლება დაბუქსოს წყალში და ესე მოჭდება და დაბუქსოს. და ნენა ინერცია დაკარგა. ეგ ერთი. მე კიდე ოდნავ წირო გადაიწია, შეიძლება ანუ ეს ან დაიწყოს ეს ხტუნაობა და როგორც ეს ბუბლის აკეთებს საჭე ასვალზე, აი იგივე შეიძლება აი ეს ხტუნაობაში უფრო ჩაყვანდეს ერთი რა. და რა მოიწონ. ცოტა გინდა რომ წინ ის თხილამური რაცა ოდნავ წყალთან ახლოს და წაიღოს ეგრევე წინ. აი რა შეიძლება მაგ პროექტს 33 კილომეტრის და სოფლიო რეკორდს 30% იყო იმის შანსი რომ ეს ყველაფერი გამოსულიყო და იმ 30%-ში ჩავეტიეთ, იმიტომ რომ მე თავიდან იმას ვიძახდი რომ ჩემი ფიზიკური მომზადება, ჩემი ცოდნა შემიძლია რომ ეს გადავალხო ეს 33 კილომეტრი, მაგრამ ძალიან დიდი ნაწილი იყო დამოკიდებული მოტოციკლზე და რამდენად გაუძლებდა ძრავი, რამდენად არ დასრულდებოდა ელექტროობა, რამდენად არ მივიდოდა ჰაერის ფილტრამდე წყალი, რამდენად ვინმე სულელი არ შეგვიჭიდა ბანანი და ეს იმით ის მე რა იქ დინარის სუბსა უერთდება და როცა დინარის სუბსა დინება უერთდება იქ წარმოიშვება ტალღები და ეგ საერთოდ გაცვლული არ ქონდა ეგ ყველაფერი და იქ რო გავიარეთ იქ გზაში ის რეალობას შევეტაკე რომ რაც იყო რა და ანუ მანდაც მოტოციკლო და აქეთ იქ დაიწყოს იარული მოკლედ ისე დავიღალ იმდან დავიღალ 33 წუთში და შეიძლება ენდუროში 5 საათიან და 9 საათიან შეჯიბზე ვარ ნაყოფი და იქ არ ქონდა მაგდენ ენერგიის დაღლა თან ანუ ემოციური ფონი ისე მოტივაცია ემოციური ფონი ეს დაძაბული თან იმ მოტოციკლს უყენი აკრაპოვიჩის ტიტანიუსიანი გამშვები და სულ ეხლა 33 წუთი რომ ყურს ჩაგესმის ეს და ერთი დღე ნახევარი ყურებში წესიო და არ მოსმოდა. აღარ ხუმრობის გარეშე რა, ან წუნის მომესმოდა და ეს მეგონა რომ წნევა მქონდა. ნაფიქრიც გეკნებოდა თამაზე და ჩვენც რო გაგვიზია რა გეგმა გქონდათ აი სიტყვაზე რომ მოტოციკლეტი ჩაძირულიყო შუა ზღვაში რა. რა თქმა უნდა ძალიან დიდ შანსს უშველეთ იმისა რომ მოტოციკლეტი ჩაიძლებოდა წავალში რა და მზად ვიყავით, იმიტომ რომ ეს წინასწარი დახაზული ტრასა ქონა ეს ის ტრეკი მონაკვეთი ქონა წინასა დახაზული, ეგ ყოველს გონია რომ პირკოსა ზეპირად შევარდე და წავალიდი ფოთში ამოდი, ანუ ყველაფერი რო გაჩნდა ის სტარტის ფინიშით და ეს დაირექშენით მიმართულება იმას რა ქვია წავალში რა. მაქსიმუმ სიღრმე ქონდა 30 მეტრი და ძირითადად საშუალოდ გვიწევდა 20 მეტრზე 20 მეტრის სიღრმეში, სიღრმეში და სიღრმეზე სიარული, ანუ სადაც მივიდა 20 მეტრი იყო სიღრმე იქ ძირითადად შემთხვევაში. და 20 მეტრისში ჩავარდნენ შემთხვევაში, მკვეთრობები ყავდა თან, რომელიც ჩაყვანთან ამ მოიყვანეთ მოტოციკლს, ჩვენ ზეთ შევცვლიმდით და დაიოქებოდა ცდილით თავიდან. ხო, ანუ არ გაჩერდებოდი რა. არ გაჩერდებოდი, ანუ ძრავი მაგით არაფერი არ ფიჭდება ენდუროზე ყოველ შემთხვევაში რა. რო ჩაიძიროს, თავარია მთლიანი გაზეთ არ ჩავარდე, უბრალოდ თუ ხდები რომ იძრები ხალ უნდა გაუშო გაზ, ჩაიძირება, ჩაიყვანთება მოტოციკლეტი და ამოა გამოგირეცხება ცილინდრიდან წყალი, ანუ არაფერი არ მომზეს კომპიუტერში წყალი არ შეს, ჰერმიტულად არის ყველაფერი შეფოთული. და შემდეგზე რა საპირებ, ანუ ჩვენ მივდივართ ახლა საზღვარგარეთ რა და თვითფრინავით რომ გავფრინდებით გვერდზე, გამოყვები თუ ანუ ის არ გამოგირეცხო რა. არც ჩვენ ისე ვითარდება ტექნოლოგია და აი ეს მოტოსპორტი რა არა გამოიწვინდა რა ისტანბულის აეროპორტში შეხვდეს არა გამორიცხული ყველა რამდენად მაგარი რაღაცა რო ქართველმა გააკეთა ეგ პირველად და მართლა ბედნიერი ვარ რომ აქ იმის შესაძლებლობა არის გვერდგვერდ ვიჯდეთ და ჩვენ ვიწერდეთ ამ ყველაფერს რა მეც ანუ იდეაში მთავარი მიზანი იყო ის რომ საქართველოს მოტოსპორტის რაღაცა ანუ აი საქართველოს შემოყვანა ისტორიაში ანუ ისტორიაში ეს ჩაწერილია და ჩაწერილი იქნება კიდე დიდი ხანი ის გამომაშრო საქართველოსში
ბათუმში თუ კობუნეთში მოხდა ის ფაქტი, რომ შავ ზღვაზე მოტოციკლმა ქართულმა რაიდერმა, საქართველოს აღზრდილმა რაიდერმა და ნასწავლმა რაიდერმა გაიარა 33 კილომეტრი. ეს არის ისტორიაში ჩაწერილი, ეს არის ვიკიპედიაში და უკვე დარჩება შთამომავლობას ეს ყველაფერი. რაღაც ასოციაციები არის ეს რეკორდებს ასაც ვინც ყურებს რა და ბევრმა და რეკაბერმა დაგვიდასწორა ეს საქართველოს რეკორდების ფედერაციაც არის ჩამოწეული ყოდ რამოდენიმე ადამიანი, რამოდენიმე პირი და მათ თეორიულადოთ რომ ეს დროები და ისა ზუსტი მანძილი და ისა GPS სამონწერი ამოიღო და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ქონდა გათვლილი რა. ხა და ეს ყველაფერი გადავაგზავნეთ იქ რაღაც მოთხოვნები აქვს თავის ის არის მაგალითად დრონის მთლიანი კადრი უნდა იყოს გადაღებული, ონბორდ კადრი უნდა იყოს ძალიან გადაღებული, ზუსტი დრო უნდა იყოს აღწერილი, როდის დაიწერტა, რა რომელ პერიოდში, რომელ საათში და ასე შემდეგ. უსაფრთხოების ნორმები ამდენად დაცული იყო, ესო თუ არა პილოტს დამცავი ჟილეტი და ასე შემდეგ. ბევრი რაღაცები ეს ყველაფერი ჩვენ დავიცავით, გადავაგზავნეთ სხვადასხვა ასოციაციებში, არ გეგონოთ რომ მარტო გინესი არის და მარტო გინესი წვეს, ამ სოფლიო რეკორდი არის ეს და უკვე სოფლიო რეკორდს გიმოწოს, რომ აი მაგათ გინესი როგორც არის ეს ფედერაცია მსგავსი არის ძალიან ბევრი სოფლიოში და მაგრამ აი გინესი ვიტყვი ერთხელ შეტყოს გინესი არის გადაქცეული მარკეტინგად. აქ იგონათ რომ გინესის რეკორდს რომ ამყარებ რაღაც ფულად პრიზით ჯილდოები არა მსგავსი რა. მე როგორც ვიღობში აქეთი ხტი რომ კი აქეთი ხტი და ეხლა ჩვენ კონკრეტულ სიტუაციაში გეტყვი გინესმა მოთხოვა 80000 ფუნტი რომ ჩვენ რეკორდი განეხილა და გინესის რაღაცა ისე ქვია ხის ჩაშაში ჩასმული სერტიფიკატი. მე ის ცირო ისტორია დაიწერა და ჩემ თავთან დამტკიცებული მაქვს და აგერ არაერთმა ფედერაციამ და არაერთმა ქვეყნის რეკორდების ფედერაციამ დაგვიდასტურა ეს ყველაფერი სოფლიო რეკორდი. ისეთი რაღაც მოხდა მართლა რა, რომ რთულია რომ არ აღიარო ადამიანმა და გაოცებასაც ვერ დამალავ რა რეალურად, იმიტომ რომ მეც პირველად რომ გავიგე რომ გაიარე, იქამდე თვალსგადევნები რა თქმა უნდა, თბილისის ზღვაზე რომ გატესტე, სიგრძეზე გაიარე, სანამ ზღვაზე. კი, გავიარე და გამოვიარე ხო, კი და იქ ყველაზე დიდი ტესტი რა იყო. მახსოვს სამსახურში რომ ვეუბნებოდი ბიჭებს რომ მეთქი შეხედეთ, საქეცებს რა. ხახს არ ჯერდა, ჩემ მეგობარს ისე სამსახურში ანახა თავის თანამშრომლო და ეს ნახე, ეს ვიდეო შეხვდა და ჩემ მეგობარს კი როგორ შეხვდა TikTok-ზე და რაღაცა. просто у საქართველოს რადონეს დაიხვეწა ეს ფოტოშოპიო რომ წყალზე ატარებენ მოტოციკლს და რათან ხარისხიანი ვიდეოებს და რაღაც რა და ბევრ ნაწილს გონია ეს ყველაფერი ხუმრობა რა და არ რეალურად ხალხმა დავდივარ წყალზე მოტოციკლებით მოტოციკლებით შეიძლება წყალზე სიარული რა მაინტერესებს ანუ რა შეგრძნება გეუფლება ადამიანს როცა რაღაცას მიზნად დაისახავ თან ისეთ რაღაცას დაისახავ მიზანს მიზნად რისიც ძალიან ბევრს არ ჯერა შეუძლებელი გონია და ამ ყველაფერს მიაღწევ რა და აი იმ შენ სახელს ქვეყნის სახელს გაიტან სოფლიოს ანახებ გააცნობ შენ თავსაც და შენ ქვეყანასაც გააცნობ და ამ ყველაფერს რო იაზრებ რა გრძნობა გეუფლება რა ადამიანს ზოგადად მიყვარს სირთულეები და ეს მარწმი გზები ციარული არ უკვს აი მაგალითად რა ეს უხეში მაგალითად ზოგადად ეს აქეთ რომ მარწმო მარწმი გზამდი და ეს უფრო მოკლა უფრო შორს წავიოდი და რთული გზით რა იმიტომ რომ მე ესე წარმოვიდგინე შენ წარმოვიდგინე რაც უფრო რთულს გადაлахა ცხოვრებაში უფრო ესე ძლიერდები და რაც არ ყავს ზოგადად გვაძლიერებს ყველაფერი ეგ არის იმის სრული სიმართლე რა ისეთი მიზნები დავისახე რაც ყოველსა გულ არ გამოვიდოდა რა და ეს ყველაფერი ჩემამდე რომ მოდიოდა ყოველს რო ეგონა რომ არ გამოვიდოდა მე ძალიან დიდ мотиваციას მაძლევდა და უფრო მეტად мотиვირებული ვდგებოდი საქმეს უფრო მეტად ფიქრობდი უფრო მეტად დებდი ენერგიას შრომას წესდაგებებს ასე შემდეგ ერთ-ერთი საუკეთესო გრძნობა როცა შენ დასახულ მიზნამდე მიხო და ანუ ისეთი არ არსებობს არაფერი რა ის მიზნად ვერ დაისახო და იქ ვერ მიხვდა რა თუ მონდომე რა არა რა თქმა უნდა შენ თუ პრობლემა არის და თუ ვერ მიხვედი მიზნამდე, ეგ არის ხოლმე შენ თავის ბრალი და არაფერი სხვა გარემოს ბრალი და არაფერი სხვის ბრალი. თუ რამ სადმე ვერ მიდიო, უბრალოდ შეხვდა და არა სხვა რაღაცებს რა. კი შეიძლება იღბალი კი არა, ძამშოვანი იღბალი, მაგრამ ისე უნდა ქნა რომ იღვლის იმედი არიყო რა. ხო, არ გაჩერდა. არ გაჩერდა. და მიხო მიზნამდე უეჭონი. შენი აი ამდენი წარმატების მთავარი ფორმულა რა არის? რითიც აი ამ ყველაფერს აღწევ, იქ საპრიზოს იკავებ, იქ პირველზე გადიხარ, იქ მსოფლიო რეკორდს ხსნი, რის ხარჯზე აკეთებ ამ ყველაფერს? არ ვიცი, ალბათ პრაქტიკა რო თქვა, ეგეც შეიძლება არასწორი იყოს, იმიტომ რომ ჩემზე მეტი პრაქტიკა შეიძლება აგერ კურიერებს აქვს ბიჭებს, იმდენს დადიან ქალაქში და იმდენ ხალ პრაქტიკაოთ რა, მაგდენი ალბათ ფირაზოს ორგავურესო ჩემს პროექტი.
ვერ გეტყვი ისე, ანუ ესე ზუსტად ვერ მიდივარ იქამდე, რის გამო გამომდის ესე კარგი. ალბათ თან ნიჭი, თან შრომა, თან ეს მრავალფეროვნება და უკვე ზოგადად მოტოციკლეტი რა არის, გრძნობა. ანუ შენ თუ შეგიძლია მოტოციკლეტი იგრძნო, ის არის, რა ქვია, კარად გამოგივად. ადამიანს ან ეგ ყველაფერი აქვს, ან არ აქვს. მაგის შეძენა არ შეიძლება, ანუ მაგის ესე ვარჯიშით გამომუშავება არ ხდება ამ ყველაფერს, რა. კი ხდება, ოღონდ იმდროინდელ მაინც როზოს ვერ მიხარ, რა. ან როცა შენ გზნობ და მე თან პარალელურ რეჟიმში ვარჯიშობ, მე ყურადღებას უთმობ და ესე უყურებ და კარგად ხარ, ესე გაგრძნობებული ამ ტექნიკაში, უკვე მარტივად გამოდის. რა, აგერ ჯიმხანები აღიღოთ მაგალითად, რა. არანაირი შეხება არ ქონია ზოგადად ამ ჯიმხანებს გავს სფეროში და გავოდი თუ არა ბევრი საპრიზო ადგილი დავიკავე ხაზოს და ან მახსოვს ბევრი წავაკიდე ოც სკუტერებში მაგალითად, რა. მაგრამ ეს მოტოებში და იმაში ბევრი საპრიზო. საერთაშორისო ეხლა მგონი ამ კვირას ძალიან ბევრი მაყურებელი ყავს ისეთი, ვინც ახლა იწყებს მოტოციკლეტის მართვას და ერკვევა ამ საკითხებში. ბევრია ისეთი, ვისაც უნდა მოტოციკლეტს ყიდო და ჯერ ფიზიკურად არ ყავს და აი მათთვის რო ვთქვათ, რა რჩევას მიცემდი ისეც, რამაც შეიძლება მათი დრო დაზოგოს და არ მოუწიოს თავის თავზე ამ ყველაფრის გამოცდა, რა. აი პირველ რიგში ის უაზრობა მოიღო თავიდან, რომ ცა იძახია, რომ აი 600-იანი დაუწო და ნელავული, 1000-იანი დაუწო და ნელავული. რაღაც აი просто არ მიდახვა მე რომ კამათში აუყოლა სიმდენი კომენტარი იწერება მსგავსი და აი მე 1000-იანი დავიწყე და შენია დავდივარ და ეგ არის აი რავი არ ვიცი რას დავარქვა რა დავარქვა მოყოლაფერს ვერ ხვდები და პირველი რჩევა ეს არის რომ დაიწყეთ რაც შეიძლება მაქსიმალურად დაბალი კუბით აი სიჩქარე და ის სტრაფათა სიჩქარება თუ მოტოციკლის წავლა გინდა ვაფშე არ ჭირდება ის სიჩქარე და იქ არის მანამდე მანევრი მუხრუჭი ეს კონუსი და ასე შემდეგ ძალიან ბევრი რაღაცა რაც მანამდე უნდა ისწავლო რა და ხა შენ თუ მარიაჟობა გინდა და იქ მზად ხარ იმის ეს ჯამთელობა გაწირო და ის აქ შეცოცხლ გაწირო იმის გამო ხო იმის გამო რომ ვიღაცა დაგინახავს და ვაიმე ეს და მაგარი თან ეგ დრო აღარ არის ხო აღარ უკვე რაღაც მოტოციკლეტი აღარ აქვს და აგერ ბიჭებს ზოგს იმ ხაფასიანი მოტოციკლეტები იყოს ეს შენი 2000 დოლარიანი რაღაც მოტოციკლეტი აღარ აუს აღარ უკვე თუ სწავლა გინდა რეალურად დაიწყე დაბალე წრავით ვიცი მესმის ძალიან ზურიანი სფეროა და შეიძლება თავიდან ვერ გაწიწო ფულ ეკიპირება ქონდეს რა მაგრამ ჯობია გაიჭირო ცოტა იაფიანი მოტოციკლეტი იყო მაგრამ ჩაფხუტი მაინც ხარისხიანი დაიფარო არაზროს არიჩქარო რა არაზროს არიჩქარო არაზროს არიყო იმის იმენზე რომ გაგიმართლებს არ გაგიმართლებს როცა იქნება ის ძღე დადგება თუ გააგზლებს სტრაფად სიარულსა ძალიან ისე ათანცარებული სიარულს უვიჭველი მოა ის მომენტი როცა გამოსწორების შანსი და მომენტი აღარ იქნება რა პირველ რიგში დაიწყეთ დაბალკულატურიანი ძრავით არაყოთ ემოციებს არავის არ შეეჯიბოთ არავის არ დაუმტკიცოთ არაფერი არ დაიწყოთ რაღაცების წელვა და უბრალოდ იყავით კონცენტრირებული მიაქციეთ რაღაც სხვა მომენტებს ყურადღება და ყველაფერი იქნება კარგად. მაგის როც მოვა რომ ვიყოლებათ მე ლიტრიანი მოტოციკლეტებით და იულით სწრაფადაც. მე მაინც არ ვარ მისმოხ რომ ავტობანზე 500-ზე. მეც გამომივიდა ეს პერიოდი, გამომივიარე, რამოდენიმე ჯერ ვიყავი და არის უაზრობა და უბრალოდ თამაშია რა, ანუ რაღაც თამაშობ, რომ შეიძლება ის თამაში თუ დამთავრდეს რა. ან გაგიმართლებ და თუ გეცი მე არ ყვდები რა, ეგრეთ იმღა რა და კი მე ეს ადრენალინია ის მაგრამ იქამდე უნდა ჩახვიდეთ გონებაში რომ ეს ადრენალინი არ უნდა გიღირდეთ სიცოცხლის ფასად და თქვენს გახსოვდეთ თქვენს უკან ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც გამომწარებთ ცხოვრება და დაუგრეთ ცხოვრება სამცხოვრად არსებობს ეგ რაღაც ძალიან ბევრი ფაქტია რა ძალიან ბევრი ფაქტი მოხდა თუნდაც წელს ვაიღო აი უკვე გუნი მისკდება ხოლმე რომ უყურებ ამდენიმას ძალიან მეწოდებიან ოჯახის წევრები მათი ოჯახის წევრები რამდენი ადამიანი დაიღუპა უბრალოდ წელს რო გადავხედოთ ძალიან ბევრი და იფრთხილეთ მეგობრებო იფრთხილეთ არიჩქაროთ არიჩქაროთ არც დარგეჩქარება სად თუ ვინმეს რა მართლა რამის დამტკიცება გინდათ შედეთ წრეგზე და იქ სულ რომ მოინდომოთ ვერ მოკლებთ ყოველ შემთხვევაში შეიძლება დაზიანეთ მაგრამ ძალიან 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 პატარა შანსია რომ ფატალოს შემთხვევამდე მიხვდეთ და რამე დაგემართოთ რა და ეს ვაჟე პაუზე გაზავა არის თამაში რომელიც არასდროს არ თავდება კარგად. ქვეყანაში მოტოტექნიკასთან ერთად გაიზარდა სამწუხაროდ აი ეგ რიცხვიც რა ძალიან ცუდი ამბების და მაქსიმალურ სიფრთხილისკენ მოუწოდებთ ყველას იმ კი ეხა რაც ნაპარაკი შეიძლება ბევრს ეწყინოს შეიძლება ბევრს ფერმა თავის თავი ამოიცნოს და გულზე მოხდეს მაგრამ
დამიჯერე ჯობია გეცნოთ ვიძრე მომენტამდე მიდეთ და გეტყინოთ და ვიღარ გამოასწრეთ ისიც მე საუდიოზე ეს ან რაღაც პერიოდი ყველა ადამიანს აქვს რომ აი რაღაც მაგ მომენტში რომ აი გონია რომ არ დაგემართი არაფერი გონია რომ ძალიან მაგარი ტიპია და ყველაფერს შეძლებ რაღაც ისიც ეგეთი წარმოგიდგენ ყველა ადამიანს აქვს თავის თავი თავის თავზე რა და მაგ დროს არსებობს სულ სამი მომენტი ის რაღაც შეიძლება მოხდეს ერთი შეიძლება უბრალოდ დაფიქრდე და მაგის გამო შენ მიხვდე დაიყვანო შენ თავი იქამდე რომ იცი არის ანუ ეს ყველაფერი დისკი შენ ცურნია და მოდი არ გვინდა და მოდი სხვა რაღაც გავაკეთე მონიტრებში წავიდე როგორც მე და იტრეგზე ვიაროთ არის მეორე ვარიანტი როცა შეიძლება დაინტროს ადამიანი და მაგდან შეაცვლებს წარმოდგინან და მიხვდეს რომ ეს უაზრობას აკეთებს და უაზრობას აკეთებს და მესამე არის ის როცა უკვე არაფრის გამოსწორების შანსი აღარ გაქვს და მიდიხარ იქ სადაც ერთდროს მოწავალს ხო უკვე და ვეღარული უკვე და უკვე არავინ არ გინახავს გაჯერებით სამწუხაროდ ახლა სტუმარი ყოფს ფისო მეზობლის ფისო მეზობლის ფისო სტუდიაში ტრადიციულად ჩვენ ვიდეო დასრულს მივახლოდა უამრავ წარმატებას გისურვებთ ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ბევრჯერ გავაოცებ და ბევრჯერ მოგიწევს ჩვენგანაც მოსვლა და ამ ყველაფერს ჩვენთან მოყოლა გულშემატკივრობთ ბოლომდე იდეოგრაფიული რაგეტანოს საქართველოს სახელი საბოლოოდ გარეთ და გაგეოცებინოს იქაური ხალხიც აი ჩვენ ცოტა ის უყურებთ ხოლმე აი უცხოელი გააკეთებს იმენა დაგიკვირს მაგრამ აი ქართველი გააკეთებს რატომღაც გიკვირს რა და იმ აღარ გიკვირდება ეს ნუ ამ ყველაფერს მე მეჭერა რომ გიკვირდეს რა მინდა რომ პატარა საჩუქარი გამოგცე მოტოსფეროსგან ტოტალასის პრემიუმსაც წავი მადლობა საჩუქრად ჩვენი ვიდეოები რომ არ გამოგჩეთ აუცილებლად გამოიწერეთ ჩვენი არქი და ლაიქეთ ვიდეო და შეგახსენებთ იმას რომ ყოველი ვიდეოს ბოლოს თამაშდება საწვავი ასე რომ არ დაგაუწყდეთ პატარა კომენტარის დაწერა ამ ვიდეოს ბოლოში. მშვიდობიანი რაიდი ყველას მომავალ ხუთშაბათამდე. იმენა დონის და მშვიდობიო. ოც რამდე რაღაცა მწოდნი და გუგლული მოვედი. მე საჭირო აღარა შეიძლება. და არ შეიძლება კუდი დადის რა. რომელი? თუსო. ხო. გადი. ხო, აჰა.